Anlatılaba, Saşoğlu Skola, Çihis Akademiya da Kolonis Üniversitesi. O, Pedina. Bir de bir obam, Simatle da bir de bir obam. Şimdi kumerim, Pedina. Rugby. Başı başı mide de kapılı kavı, jaris kası yokun da rigiti damet kula gamsarı kavı meğer bolos generali. Sadece niçin mide de kovultis konuda ragatsiz risk mi artık kapılı kavı profesyonel da o ertesi pirueli ya da. Gam dinar ekine davi bade zan guyan, rosa uku velusi peti mogunili orada. Mide de konu yokun niçin mimaşı tuat. Ro, ragatsiz gamon gune böyle kapılı kavı. Da çemi kuyruğunu istiyiz, kamu meguna ragat sesiti otomobili, an motomobili, an ragat mobili. Tezda o bağlı, tra. Tezda o, ragat ders gizson hep de sportul interesi ya da tezda çama arnu var. Bu arada bu ne basan şehe bami kors da o ezaki hobi sanız. Arası biz gavi getirdi din narkotik. Na arası biz sargami kese ve de arası gavi getirdi. Nanop, martolarda me orna xevari am. Kausda tavi dro dro sona mano qana utse bagmo chti kisosebs miqva da nanop magaso dro magashi davqavi ukot. Pirveli kosna, pirveli kosna, pirveli kosna, pirveli kosna. Au al maxo sitro zaan beri ukot da qolas pirvos ezaki. Qola feria sikvaroli. Upalia sikvaroli pirveli shidam. Meri yarı ise ufak bir rol işi sporunda. Daha için yok ya şey çoğu da şey çoğu. O. Valla da ben diğeri bir kavi. Rodesat Tbilisi Galkide Çemi Ahali Audio Kaseti Atas Kutası Ekzempliyari Ork Vidaş. Ori Atas Samşi. Simatlı sadas mizgudavın Simatlı tıkmaz. Simatlı Belmeriya da Rastlıba Zeyman Diyalları Yalubaşı თუ ნეგატივ ობაში აი კიდევ სიმასის მომდა სულ ყოველთვის ბლოკავენ რა და ყოველ შემთხვევაში ჩემ მის შემოქმედებით მაინც ვამბობ მაქსიმალს ჩემს პროფესიას ყველაზე მეტად მომწონს ის რომ იმას ასაც ვაკეთებ არ შემოსავლიანია რა და ყოველთვის იმას ვაკეთებ რომ არ შევარიყო არ კონდეს შემოსავალი და სულ რაღაცა ვიბრძოდი იმისთვის რომ რაღაცა ისეთ გავაკეთო რომ შემოსავალი ქონდეს სისულელე ალბათ სიმთვრეში ჩადენილი რაღაცეები სისულელებს ვეძახი მე როგორც ვთქვი ხოლმე სისულელეს გავუმარჯოს სიმთვრეში როგორ ჩადენილი და მეორე დღეს როგ ნანობთ საუკეთესო რაც მაქვს მეგობრები და მეგობრები ანუსტი ალბათ იარა და ხანდახან მარტოობას რომელიც ხანდახან ჩემი საუკეთესო მეგობარია საერთოდ მჯერა ყველაფერს რა, იმიტომ რომ შეუძლებელი არაფერი არ არის და არ მჯერა იმის, რომ არ მჯერა იმის, რომ არ მჯერა. მინდა გავიცნო ჩემი მომავალი მეორე ნახევარი, რომელსაც არ ვიცნობ. ყველაფერი, არანაირი გახსოვებული და არანაირი მე ვჭამრო ვიარსებოდა, ზოგიერთები არსებობენ რომ ჭამონ. სოკრატე თუ არისტოტელე, თუ სოკრატე. 67 თუ 68. Plaza romasat viqenib xshirat aris chemta quta tavshirosa vizaxi kholone me minda rom mravalterteli da me minda rom mravalterteli Ceyra Rom bedmiyer yüklendi. Albat. Oh, bu şey. Polo fitiyle bu şey. Ben bu konu. Siz maç turağa sarma. Oladır tulip periyodi. Çen oladır tulip periyodi. Odesat Tbilisis Tbilis vtovay. Prağam garkı ulit gid. Tan garkı ulit fit. Da sakatulos rotovay. Garkı ulit gid. Garkı ulit fit. Da arvici rodis çamuval. Ay çen tulip periyodi yari. Ay
მაგნიტიზმი ჩემი თბილისის მიმართ, რომ როდის ჩამოვალდა რთული პერიოდი, სადაც ვარ, როგორც აზია იქნება თუ ევროპა თუ აფრიკა, სულ ერთი მიმართ ოღონდ თბილისი ჩამოვიდა. ცხოვრებას ყველა სერიოზული შეხვედრა მქონდა მე მაშინ, როცა გადავჩი და სიკლის ჩაფედა თვალებში. Ოჯახი აუცილებელია, ადამიანი ოჯახის გარეშე, ეს იგივეა ქრისტიანი ეკლესიის გარეშე. Მაგრამ ვაშენი მენელა და მინდა რომ გუმბათიც ბოლო-ბოლო დავადგა. Პირველ სიყვარული არ არეალური იყო შემთხვევის საუბრად, ეს უბრალოდ მოწონება იყო და ბავშვური გატაცება იყო, რომ მის მომეწონა. Უბრალოდ მომეწონა და არასერიოზულად მომეწონა. Და ალბათ იგი არის პირველი სიყვარული. Kivili ძალიან ბევრი რამ მეგობრების დაკარგვა, ახლობლების დაკარგვა და მათი არ ყოფნა გვერდში, ეს არის ჩემს ყველაზე დიდ კივილი. Схვენია, რომ ხანდახან ძალიან ცუდი ვარ რაღაცების გამო და ვიღაცების მიმართ. Арасудес ჩავიცვამ ტანგას. Комплекси мандилосанецის თვალებში ყურება და ისე საუბარი. Уи. Уи. ყველა სექსუალური ქალად ერთს ვერ დავასახელებ რა, მაგრამ ბავშვობაში ალბათ სხვა მომწონდა, მერე სხვა მომწონდა, ეხა ჩვენთვის ყველა სექსუალურია, ვიცი თანახმადა შეიძლება ვთქვათ, არასეგოთ ჩვენთვის ყველა სექსუალური ქალი, იმდრო ქალი მეშინაგანად უფრო მიყვარს ვიდრე გარედან შეღებილი. Sonra sporcunun dresi de obit de tenis for I mean ka janrida gaumdinari ara sitqoze kho is saukesu sportsmeni tskhorebidan gaumdinari sportidan gaumdinari da yigi tras afisi beruni ari ana sameniti romeli sultan da maks chemi tekstebi eti jwari romelsats vatarep chemi saksielebidan gaumdinari da mesame marjuna დილა არ მინახია кайხანია, როდის თებდება, როდის გამდება. დილა ალბათ როცა მისვენებ და ვიღებ აი მაშინ არის ჩვენთვის დილა, თორე ნუ IC და თქვათ განთიადი სხვა რაღაცაა და დილა არის როცა ვიღებ და რაღაცნაირად ვისვენებ დილში და ახალი შემართებით იწყება ჩვენთვის დღე, ეგ არის დილა. ბავშვებიდან მოგონება ბავშვების მოგონება მინდა რაღაცები ბავშვებაში რაც მოვასწარი, ეხლა ვერ მოვასწრებ იმას, ვერ გავაკეთებ იმას, მაგრამ ხანდახან რაღაცებს ვაკეთებ, ეხლა უფრო ბავშვებაში ვერ ვაკეთებდი რა და ერთ-ერთი ყველაზე თბილი თუ მწარე მოგონება ბავშვების შემთხვევის არის ალბათ ციხეში რომ ჩამოსვეს. თბილი სარი და მწარე ალბათ. ჩეორები არ მის, არ მსვენია ჩემზე, იმიტომ რომ არ ვარ ცოტა რა, კი რაღაცა ესეთი სხვა ჯორები თავის დროზე მესმოდა, როცა ვთქვათ 90-იანების დასაწყისში ცოტა ისე გამოვიყურებული და გაუგებრული მიმართულების მუსიკას ვაკეთებდი, სუყოლის რაღაცა ეგონათ, რომ აი მე ცოტა სხვანაირი ვარ, მე ცოტა ისეთი ვარ, მაგრამ დღეს უკვე რაღაცნაირად ჩაჯდა ადამიანის აზროვნებაშიო, შეიძლება მამაკაცმა ვთქვათ გრძელით მატაროს და ვანჟეს იაროს და ასე შემდეგ და ჯორი ალბათ ის ჩემი შაკი მე მის ქვარი ვიყავი, ის ჩემს შვილი, მას ჩემს შვილი ყავს და რაღაც ის საიდან რაღაც მოსმენთ, მაგრამ არანაირად ყველას არ აქვს უკვე. თავი ალბათ ამიკარგავს ძალიან მასვამზე არა, რა ის პრობლემა აქვს, გასაღებებსაც არ ყარგავ დაჟე და თავი თუ დამიკარგავს არა, ხელში მიკავე ყოველთვის საკუთარი თავი. არ ვიცი ეგ სიტყვა რას ნიშნავს, უმთავრესად დღეს მაგარ მოდაშია ხოლმე დეპრესია და ნერვოზი და დეპრესიები და ეგეთი რაღაცები და შურსო და არ ვიცი მაგარ საერთოდ ეგ სიტყვა რას ნიშნავს, იმიტომ რომ როცა თქვა რაღაცაზე ვარ გაბრაზებული ან ნაწყენი, ყოველთვის ხედავ გამოსავალს და ყოველთვის ენერგიას ან ვარჯიშით ან ჩემი ჰიპ-ჰოპით, რეპით გამოვყავარ ამ ნერვიულ სტრესს რაღაც და სიტყვა დეპრესია რას ნიშნავს არ ვიცი. მე შენია საკუთარი თავის, რომ არავის სხვა ცუდი არაფერი არ ვამნო. აა, ხასიათი ცვალებადი ყველანაირი. შემიძლია გიშთან გიჟი ვიყო, ჭკვიანთან ჭკვიანი და ყველასთან ყველანაირ ადამიანთან შემიძლია ისეთი ვიყო, როგორიც ის ადამიანია. როგორც ცოტა ხდის. ჩემი პროფესიული ჩბება არის
ღიმილი. Da xasiyet sistem okuana da o arası transformuna momenti yok. Sistem tipi kimneoli aynı momenti den gam okuana da atmosfer o şekilde vinili tro kopeli yok. Sıra iş kola peri. Ay, hoş ya situasyon o arası bu kadar sud da usta tapşa konu lizi iş kola da usta pamuk numara şimdi sırada arası sistem yok mu ne arası kala vakit pro kola sırada arası bavu iş kabili sırada da eğer çemi profesyonel iş yok. Ne mi devam edecek ya bedinas. Çemzi am bobben Arıç çemde simatla gitme rastam bobben nandıyoruz. Kanda kan sosyolojik seçilir de tutar ve gitme bir rastis sustatayız albat magasla. Ya bevra katil sam bobben da buna yine para kum. Ya tuvar yine para kes çatole darı kal. Verütan tuğuyuz. Tuğuyuz verütan zan zan verütan verütan halat. Ya verütan halat. Ну, дех мы сами же дех профессионал режиссёр бизе сукуна гамохло вколот, но дрес гревандел дрес заан ди сиамонебит гайричис назармовец тиде Ридли, Ридлиско заан заан ай ай замше, ди историю вот албат да, исоро ай хелонебит да гамдино виси, ай пазолини жоб да фелинисан пиликити рагас. А, чёблебро ту İgalor ki panide da, o çemde bir şey olarak sonunda kartonu bir konu yapmazdan yok olsun. Filmi, zaman dedi, fonotek ama filmi biz de, filmi romanist arbez de vada, sportsu da çalışı bir doğru kurup, bu data tuta çıkıyoruz. Raksarunda, gadami kadon, Arşevits bliz kes. Yes. Mero kalas da burada bulu kavim. Merkmeneboda Medina da ara Bedina. Sirat xorebashi albat Jvarostani viqavi. Albat Jvarostani viqavi da ragatsnaerit, ragatsa ideebit da ragatsa bzolis velze viqavi kholme da albat Jvarostani viqavi. Nu ragatsa ragatsa mindo, ragats meomare viqavi albat sirat xorebashi da viqebdi Jvarostun mogzaurobebshi da mozraobebshi. Monatilio basta albat asemdir. Qos tqos tsinats khorebashi ku ar viqavi. Gaustebian tu miotovebt chems khelonebas da davizqeb tqvat sitqvaze politikashi mogvatseobas ai magit gaustebian. Vapaseb shromas dasakhvas miznis da vapaseb tsarmatebas gamarjebas da am qvelapris შენარჩუნებას. ჯერ არ ამგონია, კიდე რაღაცები მაქვს. გეგმაში კი არ და გასაკეთებელი და ჯერ არ შემდგარა, როცა შედგება ცხოვრება, აუცილებლად შეგატყობინება.